მოგესალმებით ჩემი არხის გამომწერებო და სტუმრებო, შეგახსენებთ ეს არის არხი თამაშო, სადაც თქვენი ხელით შეგიძლიათ შექმნათ ამიგურუმის უსაყვარლესი სათამაშოები ჩემთან ერთად. Როგორც იცით, ჩვენ მოვგსოვეთ დათუჩა და ამ დათუჩას ქსოვის დეტალური ვიდეო გაკვეთილი უკვე დევს ჩემ არხზე და დღევანდელ ვიდეო გაკვეთილზე მოვგსოვთ დათუჩას კომბინიზონს. ამ გაკვეთილით დავასრულებთ დათუნია ბუბუს ქსოვას და გადავართ საახალწლო თემატიკაზე. Ai ესეთ კომბინიზონს მოვუხსოვთ დათუჩას ესეთი დიდი ღილებით, რატომღაც მე ესე მომეწონა და მომინდა, თუმცა თქვენ არჩევანში თავისუფალი ხართ. თქვენ როგორც მოგესურვებათ, შეგიძლიათ ისე გააფორმოთ დათუჩას კომბინიზონი. Ai ესე გამოიყურება დათუჩას კომბინიზონი უკნიდან, ესეთ ჭრილს გავაკეთებთ კუდისთვის შორტზე, ესე ღილით არის უკან დამაგრებული. Მაშასე დარჩით ბოლომდე ჩემთან ერთად არ დაგავიწყდეთ ვიდეოს და ლაიქება და არხის გამოწერა და დავიწყოთ დათუნიას კომბინიზონის ქსოვა. კომბინიზონის მოსაქსოვად გამოვიყენებ ამ ძაბს. ეს არის 50 გრამში არის 162 მეტრი, ეს ნომერი არის და არის აკრილის და ბამბის ნაზავი. ეს ძაფი სტრუქტურულად და შემადგენლობით ძალიან გავს იარნად ჯინსის ძაფს. კომბინიზონის ქსოვას ვიწყებთ ჰაეროვანი თვალის ჯაჭვით. ჩავამაგროთ ერთი თვალი, ეს რა თქმა უნდა თვალში არ ითვლება და ამის შემდეგ უნდა ავკრიფოთ 58 ჰაეროვანი თვალი. 2, შემდეგ 3, 4, 5, 6, მოგსოვეთ და მოუკიდებლად 58 ჰაეროვანი თვალი. დავასრულეთ 58 ჰაეროვანი თვალის ქსოვა და ყაისნაღიდან მე-9 თვალში 1 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9. ყაისნაღიდან მე-9 თვალში მოვგსოვოთ 1 უნამატო თვალი. ჩვენ მოვგსოვეთ საღილე. ვაგრძელებთ ქსოვას და უნდა მოვგსოვოთ 9 უნამატო თვალი და 1 ნამატი. 1. შემდეგ თვალში მეორე უნამატო თვალი. ეს არის ჩვენი კომბინაცია ამ რიგში 9 თვალი ნამატი. ეს მე-3 თვალი. შემდეგ მე-4 თვალი. შემდეგ მე-5 თვალი ვგსოვთ ჰაეროვან ჯაჭვში. შემდეგ მე-6 თვალი. შემდეგ მე-7 უნამატო თვალი. შემდეგ მე-8 უნამატო თვალი. შემდეგ მე-9 უნამატო თვალი და შემდეგ თვალში მოვგსოვოთ ნამატი. 1 თვალიდან ამოვგსოვოთ 2 უნამატო თვალი. ეს არის ჩვენი კომბინაცია მეორე რიგში. გსოვთ 9 თვალი ნამატი. ეს კომბინაცია უნდა გავიმეოროთ 5 ჯერ და რიგის ბოლოს გვექნება 55 უნამატო თვალი. უნამატო თვალის ქსოვაზე მე მაქვს ცალკე ვიდეო გაკვეთილი ჩაწერილი. გადადით ვიდეოზე და უფრო დეტალურად უნამატო თვალის სპეციფიკის შესახებ გაიგებთ იმ ვიდეოდან. დავასრულეთ მეორე რიგის ქსოვა. რიგის ბოლოს მოვგსოვოთ 1 ჰაეროვანი თვალი და შემოვატრიალოთ ნაკსოვი. დავდივართ მე-3 რიგში. მე-3 რიგში უნდა მოვგსოვოთ 55 უნამატო თვალი. ქსოვას ვიწყებთ პირველივე თვალიდან, ნახეთ აი პირველივე თვალში ჩავდივართ, მოვგსოვოთ 1 უნამატო თვალი, შემდეგ მეორე უნამატო თვალი. ანუ რიგის გარშემო ჩვენ გვაქვს ახლა 55 უნამატო თვალი და მე-3 და მე-4 რიგში უნდა მოვგსოვოთ 55 უნამატო თვალი. რიგის ბოლოს რომ მოამთავრებთ რიგს, აუცილებლად მოგსოვეთ 1 ჰაეროვანი თვალი და შემოაბრუნეთ ქსოვა. შევხვდებით ერთმანეთს მე-5 რიგში. გაითვალისწინეთ 55 თვალში საღილი არ შედის. დავასრულეთ მე-4 რიგი, მოვგსოვოთ 1 ჰაეროვანი თვალი, შემოვაბრუნოთ ქსოვა და გადავდივართ მე-5 რიგის ქსოვაზე. მე-5 რიგში ჩვენ უნდა მოვგსოვოთ 17 უნამატო თვალი და ქსოვას ვიწყებთ პირველივე თვალიდან, უნდა მოვგსოვოთ 17 თვალი ნამატი, ეს უნდა გავიმეოროთ 2 ჯერ. მოვგსოვეთ 17 თვალი და მე-18 თვალში მოვგსოვოთ ნამატი. 1 თვალიდან ამოვგსოვოთ 2 თვალი. გავიმეოროთ იგივე 17 თვალი და ნამატი და მოვგსოვეთ დამოუკიდებლად.
მოვხსოვეთ კომბინაცია 17 თვალი ნამატი ორჯერ, რიგის ბოლომდე დაგვრჩა მოსაქსოვი 19 უნამატო თვალი და მოვხსოვეთ უცვლელად 19 უნამატო თვალი. რიგის ბოლოს გვექნება 57 თვალი. მოვამთავრეთ მეხუთე რიგის ქსოვა. მოვხსოვეთ 19 უნამატო თვალი, გადავდივართ მე-6 რიგზე და მე-6 რიგზე ჩვენ უნდა შევაერთოთ ჩვენი ნაკსოვი. პირველი და ბოლო თვალით ნახეთ, ვაერთებთ ჰაეროვანი თვალით. აი ესე გამოიყურება ჰაეროვანი თვალი. ნახეთ, ახლა ვეგაჩვენებთ. აი ამ თვალში უნდა ჩავიდეთ, ეს არის ჰაეროვანი თვალი და მოვხსოვოთ ერთი შემაერთებელი თვალი. აქ ჩაამაგრეთ მარკერი, ეს არის ჩვენი რიგის დასაწყისი და მე-7 და მე-8 რიგი მოვხსოვეთ დამოუკიდებლად 57 უნამატო თვალი. ვხსოვთ სპირალურად ჰაეროვანი თვალის და შემაერთებელი თვალის გარეშე. მოვხსოვეთ მე-7 მე-8 რიგი და გადავედით მე-9 რიგის ქსოვაზე. მე-9 რიგში ჩვენ უნდა გამოვყოთ კუდის ჭრილი. დააკვირდით თქვენ ნაკსოვს. შეიძლება თქვენ ისეთ ადგილზე გაქვთ კუდი განთავსებული, რომ ჯერჯერობით ადრეა კუდის ჭრილის გამოყოფა. იხელმძღვანელეთ თქვენი ნაკსოვით. მე კი სწორედ ამ ეტაპზე მიწევს კუდის გაკეთება. გადმოვიტანოთ მარკერი. კუდის ჭრილს ვაკეთებთ, ნახეთ, ზუსტად იმ ადგილზე, სადაც გვაქვს აღილეს ჭრილი. მოვხსოვოთ 4 ჰაეროვანი თვალი, 2, 3, 4. ნაკსოვზე გამოვტოვოთ 4 უნამატო თვალი და თქვენ ჩვენი ვიდეოებიდან უკვე კარგად იცით თვალის ცნობა. ჩავდივართ მე-5 თვალში და მოვხსოვოთ უნამატო თვალი. როგორც იცით, რიგის გარშემო გვაქვს 57 თვალი, დაგვრჩა 53 თვალი მოსაქსოვი და მოვხსოვოთ 53 უნამატო თვალი უცვლელად. მოვხსოვეთ დამოუკიდებლად. ვხსოვთ მე-10 რიგს, როგორც გახსოვთ, ჩვენ მოვხსოვეთ ჰაეროვანი თვალის ჯაჭვი, 4 ჰაეროვანი თვალი მოვხსოვეთ და მოდით ამ 4 ჰაეროვან თვალში ამოვხსოვოთ 4 უნამატო თვალი. ეს 1 უნამატო თვალი, შემდეგ მოვხსოვოთ მე-2 უნამატო თვალი, შემდეგ მოვხსოვოთ მე-3 უნამატო თვალი, ჩავდივართ ზუსტად ჯაჭვის შუაში და ბოლოს მე-4 უნამატო თვალი. ამოვხსოვეთ ჰაეროვან ჯაჭვზე 4 უნამატო თვალი. ვართ ახლა ჩვენ მე-10 რიგზე. მე-10 რიგიდან მე-18 რიგის ჩათვლით მოვხსოვეთ უცვლელად 57 უნამატო თვალი. იმისთვის, რომ რიგების თვლა არ გაგიჭირდეთ, დაიმახსოვრეთ, რომ კუდის ჭრილი არის მე-10 რიგი და მოვხსოვეთ, როგორც გითხარით, 18 რიგი 57 უნამატო თვალით. დავასრულეთ 18 რიგის ქსოვა, ჩავაცვით დათუჩას კომბინიზონი და ნახეთ, უბესთან ესე ახლოს უნდა მიდიოდეს ერთმანეთთან ნაკსოვის ორივე დეტალი. თქვენ დათუჩას მოასწომეთ მოქსოვილი დეტალი, რადგან შეიძლება თქვენ უფრო მეტი რიგი დაგჭირდეთ მოსაქსოვად, ან უფრო ნაკლები. როგორც გითხარით, ყველას ნაკსოვი არის ინდივიდუალური. და სწორედ უბესთან ესე ახლოს უნდა მიდიოდეს ორივე დეტალი. ორივე მხარეს კუდის პარალელურად უნდა მოვნიშნოთ 4 უნამატო თვალი და ამ 4 თვალით ზუსტად უნდა ამოვკეროთ დათუჩას კომბინიზონის უბე. დათუჩას კომბინიზონი ამოვატრიალე უკუღმა მხრიდან, გავასაშუალე დათუჩას კუდის ჭრილი და იმის მიხედვით შემდეგ მოვნიშნე ესენ დეტალის ორივე მხარეს 4 თვალი. ერთ მხარეს დაგვრჩა 25 თვალი, მეორე მხარეს დაგვრჩა 24 თვალი. იგივე ფერის ძაფით, რიცაც გსოვდით კომბინიზონს, ამოვკეროთ ეს 4 თვალი, ანუ სულ 8 თვალი. არ დაგავიწყდეთ კომბინიზონი ამოატრიალეთ უკანა მხარეს და ისე ამოვკერეთ ეს 4 თვალი. მე ეს ვიდეო ავაჩქარე, რადგან ზუსტად ვიცი, დეტალების შეერთება არ გაგიჭირდებათ. ესე გამოიყურება კომბინიზონის შორტი შემოკერებული დეტალით დათუნია სტანზე. ესე იქნება შემდეგ კუდის ჭრილში ჩასმული კუდი, აქ დავაკერებთ ღილს და ესეთი შორტი ექნება ჩვენ კომბინიზონს. ეხლა შეგვიძლია შორტის სათითაო ტოტი ამოვგსოვოთ. ჩავამაგროთ ძაფი შორტის კუთხეში ერთი ჰაეროვანი თვალით, ეს არის რიგის დასაწყისი და ჩავდოთ მარკერი და მოვგსოვოთ ერთი უნამატო თვალი.
მივუახლოვდით შორტის კუთხეს, იმ კუთხეს, რომელიც გადავკერეთ და მოდით აქ მოვგსოვოთ კლება. ორი თვალიდან ამოვგსოვოთ ერთი თვალი და ესე უფრო უკეთესი გადაბმა გვექნება შორტის და არც ღია ნაწილი არ დაგვრჩება დეტალის ქსოვის დასრულების შემდეგ. როგორც იცით, ჩვენ ერთი ტოტისთვის დაგვრჩა 25 თვალი, მეორე ტოტისთვის დაგვრჩა 24 თვალი. პლუს ეს კლების ერთი დამატებითი თვალი, ანუ გამოდის ერთ ფეხზე გვაქვს 25 უნამატო თვალი, მეორეზე გვექნება 26 უნამატო თვალი. მეორე რიგში შეგიძლიათ ისევ იმ კუთხეში აკლოთ კიდე ერთი თვალი და ზუსტად დაგრჩებათ ერთ ტოტზე 25 თვალი, მეორე ტოტზე 24 თვალი, თუმცა შეგიძლიათ არც აკლოთ, რადგან ეს ერთი თვალი დიდ სხვაობას არ მოგცემს. მე მოვგსოვე ერთი ტოტი, დამჭირდა გარშემო სულ 4 რიგი და მოვგსოვოთ მეორე ტოტი, ჩავამაგროთ იგივენაირად ძაფი და მოვგსოვოთ ისევ 24 უნამატო თვალი, შემდეგ ერთი კლება და ამ კლების მეშვეობით გვექნება 25 უნამატო თვალი და შემდეგ შეგიძლიათ ეს 25 თვალი დატოვოთ, ან ისევ უკლოთ, ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული. მეორე ტოტზე ზუსტად იგივე რაოდენობის რიგები მოგსოვეთ, როგორც პირველი ტოტის შემთხვევაში. მე როგორც გითხარით, ტოტის სიგრძისთვის დამჭირდა 4 რიგი, თუმცა თქვენ შეგიძლიათ უფრო გრძელი ტოტი მოგსოვოთ და შემდეგ გადაკეცოთ. ეს უკვე თქვენ არჩევანზეა. დავასრულეთ ტოტების ქსოვა და მოდით მოვგსოვოთ ახლა კომბინიზონის სამკერდე. მოაზომეთ დათუჩას კომბინიზონი და ზუსტად შუაში მონიშნეთ 12 თვალი. მარკერი მოათავსეთ პირველსა და მე-12 თვალში, ისე რომ ზუსტად დათუჩას მუცლის შუაში იყოს განთავსებული. აი ესე გამოიყურება ჩემთან პირველი და მე-12 თვალი, ეს არის ზუსტად წინა მხარის შუა ადგილი. ჩავამაგროთ ძაფი ნაკსოვში. მოვგსოვოთ ერთი ჰაეროვანი თვალი. მოდით ეს ძაფით ჩავაყოლოთ ნაკსოვს, რადგან დაიმალება შეუმჩნევლად და გავაგრძელოთ ქსოვა. ეს მეორე თვალი, ჰაეროვანი თვალი პირველ თვალში ითვლება, ეს მესამე თვალი, მეოთხე თვალი, მეხუთე თვალი, თან ვმალავთ ძაფსაც, მეექვსე თვალი, მე-7 უნამატო თვალი მოვგსოვოთ, შემდეგ მე-8 უნამატო თვალი, შემდეგ მე-9 უნამატო თვალი, ქსოვეთ თავისუფლად, მე-10 უნამატო თვალი, მე-11 უნამატო თვალი და მოვედით ჩვენ მიერ მარკერით მონიშნულ ადგილას და ამოვგსოვოთ მე-12 უნამატო თვალი. რიგის ბოლოს მოვგსოვოთ ერთი ჰაეროვანი თვალი, შემოვადრიალოთ ნაკსოვი და ქსოვას ვიწყებთ პირველივე თვალიდან. უნდა მოვგსოვოთ ისევ 12 უნამატო თვალი. რიგის ბოლოს ისევ ჰაეროვანი თვალი და შემოვადრიალოთ ნაკსოვი. სამკერდის რიგების რაოდენობაც თქვენზეა დამოკიდებული. მოაზომეთ დათუჩას კომბინიზონი და რამდენი რიგის თქვენთვის იქნება უფრო მისაღები და სასურველი, ანუ სიმაღლე სამკერდის, იმდენი რიგი შეგიძლიათ მოგსოვოთ. ფიქრობ ამის ქსოვა არ გაგიჭირდებათ და მოგსოვეთ დამოუკიდებლად. მე დავასრულე კომბინიზონის სამკერდის ქსოვა და დამჭირდა 6 რიგის მოგსოვა და როგორც გითხარით, თქვენ მოგსოვეთ თქვენი გემოვნებით. მე ამ ეტაპზე ჩავამაგრებ უკვე ძაფს ერთი ჰაეროვანი თვალით და ძაფს გადავჭრი. მოვგსოვოთ კომბინიზონის პაჟები, წარმოიდგინეთ, რომ ეს ღილი უნდა იყოს შეკრული, ნახეთ ესე და ზუსტად აქეთ-იქით განსაზღვრეთ ერთი და იგივე დაშორება, ვთქვათ ორი თვალი აქეთ, ორი თვალი აქეთ, რომ თანაბრად ამოდიოდეს პაჟები კომბინიზონის უკნიდან და ამოგსოვეთ პაჟები ჰაეროვანი თვალით. პაჟების სიგრძე, ანუ ჰაეროვანი თვალის რაოდენობა განსაზღვრეთ თქვენი სათამაშოს მიხედვით. ასევე ღილზეა დამოკიდებული ჰაეროვანი თვალის რაოდენობა, რადგან რაც უფრო დიდია ღილი, მით უფრო მეტი ჰაეროვანი თვალი უნდა აიღოთ საღილესთვის.
ანუ პაჟის სიგრძეს პლუს საღილის თვლების რაოდენობა. მე გადავწყვიტე კომბინეზონს ასეთი ბუთქუნაღილი დავაკერო, რატომღაც ესე მომინდა. მე მოვხსოვე პაჟისთვის 18 ჰაეროვანი თვალი და მინდა გაჩვენოთ, აი ნახეთ. არ უნდა იყოს თავისუფალი, რო არ ჩამოვარდეს პაჟი, აი ზუსტად მიდის 18 ჰაეროვანი თვალი 3 კერტემდე. და მოდით ახლა მოვხსოვოთ პლუს 9 ან 8 ჰაეროვანი თვალი ჩემი ღილისთვის. თქვენ როგორც გითხარით, თქვენი ღილის მიხედვით განსაზღვრეთ, თუ პატარაა ღილი 4 თვალიც ეყოფა, ან 5 თვალიც, მე საკმაოდ დიდი ღილი მაქვს, ამიტომ ავკირფავ 9 ჰაეროვან თვალს. მოვხსოვე 9 ჰაეროვანი თვალი, უნდა გადავთვალო ახლა მე 8 ჰაეროვანი თვალი, ჩავდივარ მე-9 თვალში და ამოვხსოვოთ 1 უნამატო თვალი. აი ეს. მოვხსოვეთ საღილე. მოდით ამ ეტაპზე შევამოწმოთ, ყოფნის თუ არა საღილე იმას, რომ ღილი გაეტიოს შიგნით. თქვენც ესე შეამოწმეთ, ძალიან თავისუფლად არ გინდათ მოგხსოვა, რადგან შემდეგ დროთა განმავლობაში ძალიან გაიწელება საღილე, ამიტომ მოგხსოვეთ ცოტა მჭიდროდ. ამის შემდეგ ჩემ შემთხვევაში უნდა მოვხსოვო ჰაეროვან ჯაჭვზე 18 უნამატო თვალი, რადგან სწორედ 18 ჰაეროვანი თვალი ავიღე პაჟისთვის. ასევე მოიქეცით თქვენც საღილეს ამოხსოვის შემდეგ მოგხსოვეთ იმდენი უნამატო თვალი, რამდენი ჰაეროვანი თვალიც გაქვთ აღებული პაჟისთვის. დავასრულე უნამატო თვლების ამოხსოვა და მეორე თვალში ჩავამაგროთ პაჟი ერთი შემაერთებელი თვალით. აი ესე. მე როგორც ხედავთ, ვაკეთებ დათუნიაზევე და თქვენც ესევე გააკეთეთ, რომ ზუსტი ზომა აიღოთ. შემდეგ მოგხსოვოთ 1 ჰაეროვანი თვალი და გადავჭრათ ძაფი. ანალოგიურად მოგხსოვეთ მეორე პაჟით, ზუსტად იგივე რაოდენობის თვალი აიღეთ, იგივე საღილი აიღეთ. ნახეთ? გავასწოროთ პაჟი. და იდეალურია ჩემი კომბინეზონისთვის და ასევე ღილისთვისაც. მეორე პაჟის ამოხსოვის შემდეგ დააკერეთ ღილები, მე როგორც გითხარით, ესეთი ბუთქუნა ღილები უნდა დავაკერო. ასევე დააკერეთ ღილი წელზე, უკან შესაკრავად, მე ხან ნემსით მაქვს დამაგრებული. და თქვენც იგივეს გირჩევთ, რადგან თანაბრად იყოს დასვერებული ორივე პაჟი კომბინეზონის შუა ნაწილიდან. მაშასე ჩემო ხელმარჯვეებო, იმედია ეს აღარ გაგიჭირდებათ უკვე დამოუკიდებლადაც შეძლებთ. აი ესეთი დათუნია გამოგვივიდა საბოლოოდ, ჩავამაგრეთ ძაფები, დავმალეთ ძაფები, დავაკერეთ ღილები. აი უკანაც ესე პატარა ხის ღილი დავაკერე. ყველას დიდი მადლობა მინდა გითხრათ, ვინც ვიდეოს ბოლომდე ჩემთან ერთად დარჩით. ძალიან მახარებს ის ფაქტი, რომ თქვენთვის ჩემი ვიდეო გაკვეთილები არის სასარგებლო. ასევე ჩემმა ვიდეოებმა ბევრს გაუჩინა იმის სურვილი, რომ დაიწყოს ამიგურუმის სათამაშოების ქსოვა და უკვე საკმაოდ კარგადაც გამოსდით. მე ამით დროებით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. სასიამოვნო და სასარგებლო ქსოვას გისურვებთ ჩემთან ერთად.